არის ცოტა მე ვფიქრობ ესე და მე მეშინია. გესმით უკან? აი ხმა მქონია. დღევანდელი თემა არის ისეთი, რომ შეიძლება ბევრი რამის ახსნა ლოგიკურად გამიჭირდეს. ეს მე მგონია ესე, შეიძლება მე ვწდები და თქვენ თქვათ, რომ არაკაცო, ჩვენთვის ყველაფერი გასაგებია, მაგრამ ჩემთვის ესეთია დღევანდელი თემა. ისე საერთოდ მე ადრეს გითხარით ერთ-ერთი, არ ვიცი, აქ თქვი, მე არეული მაქვს, აქ ვამბობ ამბიონიდან, მე ვეღარ ვისვენებ და სად ვაბობ. ნებისმიერ თემაზე, როცა მე გულისხმობ საღვთისმეტყველო თემას, თავისთავად ცხადია ჩვენ ამის გამოვიკრიბები. ნებისმიერი ეს თემა ჩემის აზრით ვერ გუობს როგორ დამოკიდებულებას, იცი რომ ცოტა ვულგარულად გამომდის ეს, ვერთმა შემინდოს, მაგრამ მაინც ესე ვიტყვი, რომ უფრო გასაგები გახდა ეს თქვენთვის. თითქოს გუშინ დაუბრუნდი მიღმიერი სამყაროდან. მე მარტო ჩემ თავზე არ ვამბობ, ჩემ თავზეც ვამბობ და საერთოდ ჩვენ სასულიერო პირებზე ვამბობ პირველ რიგში და საერთოდ ნებისმიერ ადამიანზე, რომელიც გულმხურვალედ ამტკიცებს იმას, რაც წერია და რაც სწორია, მაგრამ აი ჩვენი მხრიდან ჩვენ რომ ამტკიცებ ხოლმე, ისევ ამტკიცებ, რომ გეგონება გუშინ დაუბრუნდით მიღმიერი სამყაროდან, ყველაფერი ჩვენი ხორციელი ფიზიკური ან პირუტყული თვალით დავინახეთ და ვამბობთ, რომ იცი ეს ესია და წყალი არ გავა. ადამიანმა შეიძლება თქვას, იმიტომაც ვამტკიცებ, რომ დარწმუნებული ვარ. ხო, დარწმუნებული ვარ, სანამ ვამტკიცებ, მაგრამ როგორც კი ჩვენ ცხოვრებაში რაღაც კრიტიკული მდგომარეობა დგება, როცა უნდა გამოიცადოს, არათუ ჩვენი ქრისტიანობა, არამედ საერთოდ ჩვენი კაცობა და ადამიანობა, როცა უნდა გამოიცადოს, მე აღმოჩნდება, რომ ისასაც ვამბობდი, მხოლოდ აქ იყო თეორია, იყო ჩემთვის, რომელიც მომწონდა და მით უმეტეს, როცა ვამტკიცებდი, ამბიციურადაც ვამტკიცებდი, იმიტომ რომ ჩემად გავხადე ის. ამიტომ ნებისმიერი პოზა, გაფუყული პოზა, თავდაჯერებული პოზა, როცა მიღმიერ სამყაროზე ვსაუბრობ და საღვთისმეტყველო საუბრები, სწორედ მიღმიერ სამყაროზე საუბარია, ნებისმიერ ესეთი პოზაში დგომა, ხო, ცოტა უხერხულია. სიმდაბლე უნდა იყოს ყოველთვის, როცა ჩვენ ამ საკითხებზე ვსაუბრობ და სიმდაბლე, მე არ გულისხმობ სიმდაბლეს, ეს უყურებ ჩამოყრის სიმდაბლეს და ჩუმად ლაპარაკს. თუნდაც იმიტომ, რომ ჩუმადობი ლაპარაკ გაჩული ვერ გაიგებს, იქ რა ხდება, ხო? არა. შინაგან მდგომარეობას გულისხმობ. ანუ როცა რამეს ვამბობ, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რასთანა გვაქვს საქმე. ჩვენ გვაქვს საქმე ისეთ რეალობებთან. სამწუხაროდ, სადაც ჩვენ არ ყოფილვართ. და იმდენად ექნება ჩვენ სიტყვას ძალა და ზემოქმედება, დადებითი ზემოქმედება, არა ფსიქოლოგიური ზეწოლა. ზემოქმედებაში მე გულისხმობ არა ფსიქოლოგიურ ზემოქმედებას, არამედ სულიერს. რა განსხვავებაა ფსიქოლოგიურ ზემოქმედებასა და სულიერ ზემოქმედებას შორის? ფსიქოლოგიური ზემოქმედება, ეს არის ძალადობა ადამიანზე. ხოლო სულიერი ზემოქმედება, ეს არის აბსოლუტური შენარჩუნება მსმენელის თავისუფლების, როცა მასე არანაირად არ ძალადობ. პირიქით, თბილად, რბილად, ფაქიზად და მიგავს და არჩევანის შესაძლებლობას აძლევს. ესე იგი, იმდენად იქნება ზემოქმედება ძლიერი, სულიერი, ანუ ხასუსა, რამდენადაც ადამიანს, რომელიც ღვთისიტყვას ხადაგებს, ცოტათი გამოცდილება აქვს მიღმიერ სამყაროსთან ურთიერთობის. მაგრამ რადგან ეს მიღმიერ სამყაროსთან ურთიერთობის გამოცდილება სამწუხაროდ მინიმალურია თითოეული ჩვენთაგანისათვის, ამიტომ ყოველთვის ნებისმიერად, როცა ნებისმიერ თემაზე ვსაუბრობ, როცა ამ სფეროს ვეხებით, სიმდაბლე სიფაქიზე ვმართებს. და ლოგიკურად კიდე, ლოგიკურად, სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ, ავლად უფრო საბედნიეროდ, საბედნიეროდ ლოგიკურად ბოლომდე ვერაფერს ვერ ახსნა. უბრალოდ რა ხდება ხოლმე? მსმენელის და მთქმელის, მსმენელისა და მთქმელის შინაგანი მდგომარეობის უნისონთანა გვაქვს საქმე. ანუ რასაც ამბობს მთქმელი და ისმენს მსმენელი, ეს რაღაც ერთ ნოტაზე დგება. თითქოს აი კამერტონზე აეწყო და შენი გული გიდასტურებს, ხო, ეს ესია. და მაშინ საქმე გვაქვს იმასთან, რასაც აი 2 და 3-ის მოწმობა ქვია ჭეშმარიტებისათვის. დღევანდელი თემა ასევე რთულია ლოგიკურად დაასაბუთო.
Bechler asta zvit cu es cristianului sau leba. Madloba gmerts, chem tavzo vambob. Rom miam stavlebas srulat viziare. Da magra vici uamravi adamebi, romelic armas ariziare. Iseni ararii ar martmaindebulebi. Tumca mravali madgani ambobs rom morcmuni. Magra mamas ariziare. Da ariziare soret imitor o aiam am sakitxe eklesia eklesias sheekheba chven drevandeli saobari. Am sakitxe mas gansqvebuli azri. Veri gepsim logica, sa logica sa ghtismetkole bashie. Chon shelba gaguichirdes mas, aset adamian bolomde logikurat auksna. Magram tu vgznobt chon shinaganat rom es simartlia. Qovel shemtkhovashi chon ukve sakutar tavshi tsotati gamarjvebulebi va. Khoda mere nu una vilotsot ro sxvsats es gantsda kondes. Eklesia baxsen. Anu eklesia Eclesia, როგორც აუცილებელი პირობა ჩემი ცხონების. Რამდენად საჭიროა. Რამდენად საჭიროებს ადამიანი აი ამ გარეგან საშუალებებს, რომელიც ეკლესიაში აღესრულა. Არსებობენ ადამიანები საოცარი დიდი თავისუფლების ხარისხით. Არსებობენ ადამიანები დიდი ინტელექტის მქონენი. Მე არ ლაპარაკო უზნეო ადამიანზე, რომელსაც არანერი ჩარჩოები იმიტომ არ სურს უბრალოდ რომ მე გულისხმობ იმ არა იმ ჩარჩოებს რომელიც ადამიანს ფსიქოლოგიურად დრგუნავს კიდევ ერთხელ ხასუსვა არამედ ჩარჩოს როგორც პროფესორად ბარდიოს გზის ბარდიოს რომელიც მიმართულებას გაძლევს რომ ადამიანი არ გაპირუტყდეს არ გადემონდეს ანუ უზნეობრივ ნორმებს ხო არის ადამიანი რომელიც ხანდახარ თავისი უზნეობის უზნეობიდან გამომდინარე ვერანაირ ასე შემოსაზრულობას ვერ იტანს. Უნდა რომ ცხოველებით იცხოვროს. ახლა ეს მისი არჩევანია, ვერაფერს ვერ იზამ, მაგრამ თუ ადამიანს ღირსება აქვს და ღირსება ყოველთვის რაღაც მოჭიმულს გამყოფებს, ხო სწორია? მაშინ ესეთ ადამიანთან საუბრისას ჩვენ ესეთ ადამიანს უნდა აუხსნათ და ვაგზნობინოთ, განვაცხადინოთ ეკლესიის საჭიროებას. რატომ არის ეკლესია საჭირო იმისათვის, რომ შენ გერქვას ქრისტიანი, შენ იყო მოწმე. Da ეს იგორი სულაც არა. Მე წეგანავს თქვი, ძალიან ბევრ ადამიანს ვიცნობ, რომელიც თავისუფლების ხარისხი ძალიან დიდი. Და ის ეკლესიას მას აქვს წმენა, იგი ფიქრობს, რომ ის მორწმუნეა, ღმერთის არსებობის ჯერა. ცხიობს ეს წმენა გამოხატოს ზნეობრივი, კაცური, ღირსეული ცხოვრებით. პურიტანული ცხოვრებით, რაღაცით გამოხატოს. მაგრამ როცა შე დაანახეთ მას ეკლესიურ ცხოვრებას, ის შიშობს, რომ შემოჭილი აღმოჩნდება. თავისუფლებას დაკარგავს. ჩვენ მეუბნები და თქმა არ არის საკმარისი, რა თქმა უნდა, უნდა აჩვენოს, განსაკუთრებულად სასულიერებმა უნდა აჩვენოს ეს, რომ დიახაც შენი თავისუფლების ხარისხი ა პოტენცია რო გაქვს ეს თავისუფლებისა, ეს ნიშნავს, რომ შენ ძალიან კაი ქრისტიანი იქნები. და ეკლესია კი არ ბოჭავს შენ თავისუფლებას. პირიქი ის ფორმალიზმი რაც ეკლესიაში არსებობს, სინამდვილეში არ არის ფორმალიზმი. Და თუ მაინც ფორმალიზმად იქცევა, ეს არის არა ეკლესიის ბრალი, არამედ ჩვენი სასულიერო პირობების ბრალი. რომელმაც ფორმალის ფორმალურად გადავაქციე ის რაც სულიერ ცხოვრების ორიენტირებია, რაც გზის მაჩვენებლებია ჩვენი დიდი თავისუფლებისაკენ. გასოთეთ ხელ ადრე გითხარით გონერთ ფიზიკოსი რომ ასაუბრებოდა რომ ეო ფიზიკოსი ვარო და ბიჭირსო ცოტაო თავისფალი კაცი ვარო ჩემი ინტელექტი ვერი და რაღაც ესე ფეოთხარი ვიახაც კარგია რომ ესეთი ხარ ქრისტიანი ხოლოდ კარგი ხარისხიანი ქრისტიანი ხოლოდ ის შეიძლება გახდეს ისე თავისუფლების ხარიც ისეთი დიდია რომ დედამიწაზეც კი ვერეთებ გავხარდა ესე თქო უნდა მაგრამ მე მაინც მეეჭება რომ ბევრი არის ფიქრა ამაზე იმიტომ რომ გარკვეული დროის მერე ისე ვისად გომარებაში არის მოვიდა და ისე ვისად აზრები ქონდა ცოტა დარწმენილი იყო. მაგრამ ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ არაფერი აღარ აქვს. ანუ ისე იმაზე ვეცი რა მე ვერ ვახერხებს სიარულს, იმიტომ რომ მე თავისუფლები შემელახე ამას ვეღარ ამბობს. აბაბას რა უნდა ეკნა? უნდა გაეგრძელებინა ჩემთან დიალოგი, რომ აი კი, აი თავისუფლება შემინარჩუნე და თან აქვიქნები, აბა როგორ მოვახერხოთ ეს? მაგრამ მან ეს არ გააკეთა. იმიტომ რომ ძალიან ხშირად ადამიანი ამ იბიზესებს თავისუფლებას და ასეთ რაღაც მაღალ ფარდოვან ცნებებს სინამდვილეში მიზეზი არ ეკლესიურობისას სინამდვილეში სულ სხვაგან. საჭიროებს თუ არა ადამიანი ამ გარეგანს შუამდგომლობას. თუ უშუალოდ დაუკავშირდება ღმერთს,
am garegani să șoale bebis gareși. Ise tavidan meunai tkvas rom eklesia romelic titkos da meohebas gitsavs ragats garegani să șoale bebit sinamduleshi ar aukmebs shens ushelo damokidebulebas gmerta. Mecas vitqvi is garegani formaluri să șoale bebi romelic eklesiashi arsebobs sinamduleshi imitom aris eklesiashi da imistvis aris rom sheni saulo ღმერთთან ურთიერთობა და ეს ურთიერთობა იყოს ისეთი უშუალო, რომ შენსა და ღმერთშუა არავინ ჩადგეს. აი ისას გეჩვენება რა ეკლესია თითქოს დგება შენსა და ღმერთშუა, ის ფორმალური მხარე, მოძღვარი, რაღაც გარეგანი, შეთვის ფორმალური მხარე ეკლესია საიდუმლოებს უწოდებს და არც ფიქრობ რატომ უწოდებს საიდუმლოებს. დაახლოვდა რიტუალებს, რიტუალური მხარე ხო არა ამ საიდუმლოებში, გარეგანი მხარე ხო რიტუალურია, რატომ უწოდებს საიდუმლოებს? იმიტომ რომ ეს ყველაფერი რიტუალურ მხარეზე არ დაიყვანება, იქ რაღაც სხვა სიღრმეა და ეს სიღრმე გაძლევს სწორედ იმის საშუალებას, რომ შენ გქონდეს უშუალო კავშირი ღმერთთან, ცოცხალი კავშირი ღმერთთან და რომ შენსა და ღმერთშუა არავინ ჩადგეს. ეხლა ლაპარაკია თქვათ ადამიანის ღმერთთან ურთიერთობაზე უშუალო კავშირზე და თქვათ აი შეიძლება რაღაც კითხვები დავსვათ. როგორ გადაეცემა ადამიანს მადლი? ხო საინტერესოა. ანუ მადლი ღვთის ენერგია. უშუალოდ გადაეცემა თუ გარეგანის საშუალებით? და შესაძლებელია ადამიანში, შესაძლებელია თუ არა, რომ ადამიანში წმენა აღმოცენდეს, განვითარდეს და ნაყოფიც გამოიღოს უბრალოდ საკუთარ თავზე შინაგანი მუშაობით, ისე რომ გარედან არაფერი დახმარება არ მიიღოს. კიდევ ვიმეორებ, ეს ძალიან ვრცელი თემაა და უბრალოდ ამას ერთი სალექციო კურსი არ ეყოფა, ჩვენ რაღაც საკითხებს შევეხებით და ეს ჩვენთვის იქნება საკვები, რომ ვიფიქროთ. საქმე იმაშია, რომ ადამიანს სულიერ ცხოვრებაში აუცილებლად ჭირდება ორიენტირება. ორიენტირება ჭირდება. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით ახლა, აი, ნებისმიერი საქმეზე მოდი შევიკრიბოთ, მოდი ვთქვათ რაღაც არის გასაკეთებელი და შევიკრიბოთ აი ეს დარბაზი ხალხი. აღმოვაჩენთ, რომ და ყველას გვინდოდეს აი ამ საქმის გაკეთება, რაღაც საქმის გაკეთება. ყველას გვინდოდეს. ყველას ხო გვინდა. საქმეც კარგია. ჯო აღმოვაჩენთ, რომ ერთობა არ აქვს. ყველას გვინდა ამის გაკეთება, მაგრამ ყველას ჩვენი აზრი გვაქვს. ყველას ჩვენი თავისუფლება გვაქვს. ყველას ჩვენი ხედვა გვაქვს. ყველანი მაგრები ვართ, ყველანი ნიჭიერები ვართ. აღმოჩნდება, რომ ჩვენი დამოკიდებულება საგნისად იმდენად სუბიექტურია, რო ის საგანი, რაც უნდა გაკეთდეს, ხო, არ გამოდის. ჩვენი ძალიან ესე იგი ძალიან ღრმა სუბიექტური დამოკიდებულების გამო მოვლენისად, საქმისად, საგნისად. რატომ? იმიტომ რომ ორიენტირი არ აქვს. ყველა მიცით ეს. ადამიანს ჭირდება ორიენტირი იმისათვის, რომ იმ გზამდე, იმ დანიშნულ მიზნამდე მივიდეს. ეხლა ამ ორიენტირის მიზაზი ბევრი რამეა. ადამიანის დაცემული ბუნება, შეზღუდულობა. ჩვენ ვიცით ახლა შეზღუდული ადამიანი ხდება გაბრაზდეს, მან ყველაფერი შემიძლია ვიცოდე. ჩვენ ისიც ვიცით ადამიანი, რომელსაც ეს პრეტენზია აქვს, ყველაფერი იცის და ამ პატარა თავში მთელი სამყაროა, იმის მდგომარეობასა, კომიკურ მდგომარეობაში ვარდება, ესეც ვიცით. ყველაფერი ვიცით. გარდა ამისა ადამიანის შემოსაზღვრულია არა მარტო ფიზიკური შესაძლებლობები, არამედ სულიერი, ფსიქოლოგიური, ინტელექტუალური შესაძლებლობები შემოსაზღვრულია. მე არ დაგვაუწყდეს ისიც, რომ ადამიანი თავისი დროის ამ რაღაც კაი გაგებით პროდუქტია, ხო? შენ ახლა 21 საუკუნის ადამიანი. რომ დაბადებულიყავი იგივე პოტენციური შესაძლებლობებით, მაგრამ 18 საუკუნეში სხვანაირი მდგომარეობა გექნებოდა. რომ დაიბადო გარკვეული დროის მერე სხვანაირი, ანუ აი ამ დროის შვილი ხარ და ესეც გარკვეულ წინაპირობებს გთავაზობს, რომელიც გაფიქრებინებს ასე და არა სხვანაირად და როცა საქმე ღმერთს ეხება ჩვენ ვეხებით არა იმასე, ესათვის ტექნიკური რაღაც საგანი განვიხილოთ, ან რაღაცა ტექნიკურ პროგრესთან ვიყოთ, ან პოლიტიკასთან, ან რაღაც ამ ნიციერ საგნებთან კი არა გვაქვს საქმე, არამედ მიღმიერთან, რომელიც დროის მიღმაა და შენ არა აქვს მნიშვნელობა, ეხლა ხარ დაბადებული თუ 1000 წლის წინ თუ მერე დაიბადები, სულ ერთია, ის უცვალებელია, ის რეალობები და ამიტომ შენი დროის შვილი რომ ხარ და შეზღუდული ამ დროით, ესეც კი ხელს გიშლის. შენ არა ხარ ზოგადად სამყაროს მოქალაქე, შენ 21 საუკუნის მოქალაქე ხარ, უკვე შეზღუდული ხარ, უკვე ვერ იფიქრებ ისე როგორც იფიქრებდა და არსება, რომელიც ნებისმიერ
sau cum ești moițat, dar n-ai zgârnut stile. Cola n-are ce zgudul. Da garda amisă. Gag horsi. Da psihica, da suliga. Pe dinereba, siharuli. Netarebis sulieri gansta arsebobs, kita horsi elis garda. Siharuli. Ghirseba. Ese ari sulis tui sebebi. Sindisis kejena, mobie. Sulis tui sebebi. Magram, horcit schom. Ese egi, aiem sidia de so mivi ahlo, schodra ciamotoale, ho? Amisa tui horc hover, da to? Horcit cirdeva, anume horcieli orientirebi cirdeva. Toro, horci da suli, gata nasculia da. Vela pe tvermo vahre, ca bima so marto suli zevi mokmedo. Ce mi horci stana monacilie, da kidan ga mumdin, da kuala peri mokmedo. Horce mokmedo, pe rikidan suli, ai, magali da, huino sa, mokmedo s horci. Mara, marto horce mokmedo. Hoga mogitzia, da? Hogi nahia, da da mieni, romul iz daulez, da toalef čahe de teșmak slokav, sume rogori ure, ba tu da vrazde ba mi tu mokmedo. Sulzec mokmedo, sa age horce i mokmedo, sulzec i mokmedo mere. Ce garegani s-a șoarebe. Garegani s-a zis, imto gausui. Rom. Asta mi-aș eleva adameni mulatul, narcotic imise, adameni eiporia și ea, siharulia, bedniere bizganstar, acum druke bulie. Mara, bedniere ea sinandule și arari bedniere sinandule. Este că am nișul doba, ho, horțe rogorizăm ocmedeba. Erteti, Israel s-a ciruat rom, care dar mi-i ruhot. Madli. Esaris, Kadageba, mozgroba da khelmzvanelo. Zalia khshia dosachvem saubrot eklesiis saqiroebaze, vekamatebit, kamatchi shemodian, chun ar vekamatebit, kamatchi shemodian is adamianebi, tuntsa chun ar kamatob. Chun vambobt da mere gaigebs adamiani. Shemodian kamatchi iseti adamianebi, romlebsats nominaluri titkos, romlebits ambobe ro chun jera tsminda tserelis. Ai sakhareba, morcha meti ara. Amdem zalia khshia chun sheleba mat sakharebis titkobit velapara. Ai mea mogikitkhov, dekha tsminda tserelidan amunaris. Să dat șans tu raudem să ciroa. Kadagebats, mozgrobats da khemzvanelobats da. Kadagebats, mozgrobats da khemzvanelobats garegani ramare, romelis eklesiashi aghesul. Eklesiashi es sami. Qovelman, es Pavle Motsikulis sitqvebia romelta mimart epistoleta. Qovelman romelman khados, anu mouzodos, sakhelsa uplisasa tskhomdes. Es am sitqos marto Pavle Motsikuli arambobs. Წინა წელში ეს სიტყვები მრავალზის ხდება, მერე წინა მამები იმეორებენ, ესე იგი რომელიც მოუწოდებს, ღმერთს ის ცხონდება გადარჩება. მოწოდებაში ხო გესმით არ იგულისხმება, შემდეგ უფალი რო ამბობს. არა ყოველი რომელიც მეტყვის მე უფალო შევა სასუფეველში. ანუ ეს სიტყვები გაჟღერება კი არ არის, ღმერთო ადამიანი რო იტყვის და რაღაცა სასაშნელებას აკეთებს. არა, წამენით მოწოდებაზია, მაძიებელი გულიდან ამოსულ სიტყვაზია. ყოველი რომელიც აი ამგვარად მოუწოდებს ღმერთს, ის ცხონდება გადარჩება. Vinț hados, anu vinț mouțodeps, vinț auzateps, vinț șeabedreba. Magram, mere agzeleps. Vitar ukve hadon, anu rogor mouțodeps, romlisa mimart ararcmeni. Sausebit logikuria, Pavle Motsikuli saqs es. Pavle Motsikuli, motsikulta shoris pirveli teologii. Sva teologii, knaka teologii am situis filosofiuri gagebit, tore. Ioane Ftisnotkhodze didi teologii vina. Anu ღმერთის მისტიური განცდას გულის ხოფარა პავლე მოციქული მე და ყველა მოციქულს აქვს ეს განცდა. ოღონდ ყველას თავის ნიჭიერება პავლე მოციქული თანამედროვე გაგებით ფილოსოფიურად აზროვნებს. მას განათლება შესაბამისი ქონდა და ამიტომ წარმართულ ფილოსოფიას ლიტერატურას ძალიან კარგად და რელიგიასაც ძალიან კარგად იცნობს. ერთადერთია სხვათა შორის აი ფილოსოფიურად რომ გვაწვდის ქრისტიანობას ყველა მოციქულთა შორის. Da, am tot zalea sa interesua, da, unde n-a drămarilor, Petre Motsikuli am bost spinda țările și vățeria. Și-o nici zimis Paules țignebio, ți-o dat zneli gasa gebia, o da, demnene tu sulierat araris, dacă au și răbulit mertan, și eleba șeți deschide o, tu ești mașla cesia. E mi toro, zalea, să te vjeloba, uite, da, mă mulți haos, să chit căpse sau obros, au expresiul lider, arată să te vjeloba, când a scoetat sari logicuri, e mi toro, bune bațe să te ia, soaneria, Paule Motsikuli. Am șutat logicul ăsta mizdeus. Colma romelman khado sahalsa uplisasa tskhondes da. Vitar ukve khado romlis sami mart ararcmena. Logikuria, kho? Abi jorna irtsmuno. Mere arzeles da vitar rtsmenes. Anu rogori una irtsmunos. Gasagebi una irtsmunos, rod mouzodos, mara rogori una irtsmunos romlis ara ismilos. Anu tu ar gaugia. Rogori una irtsmenos.
Nachet rauzat nachet ragura mesamos. Și n-am băb mțam, să-i ramde șoctevi. Am băb mțam. Dragța. Ce ai zi, abă rața. Acum știe bărău, ară peri ariți zi, dar tu ariți dragța. Dragța. Abstracția. Tu și în gone bași mumți pe buli rialul. Dragța. Hmertiți o țhale. Ce da nu ți-i lo, amazul, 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 botulia, rasia, isa, țhale. Nu, e clar, ca să gebe, mertă gebe, să-ți dau ulei, dar am zis că o să spui lămbovit, am acolo. Imas vor mătui, amas rogori gemuop, tu ar gasi ce, tu ar inci. Da, hmertiți o masă, ar inci, ar mă duge nara, ca vin ar inci, dar rogori, am bob ța, au le muscul geuneba, rogori inci mune, tu ar gaige, vin ar inci, dar rogori. Mere abzele, da, vitar mă is minon, anu rogor gaige, twinier kadagebis, ai kadageba. Kadageba, vigatsa muna gikadagos. Magra mere abzeles, da vitarme kadagebde, ara tu tsarivlinen, anu lotsekulebru gvalze saubeb. Anu es garegani mkhare. Garegani mkhares autsilebloba, romelis ai kadagebashi, motsikulobashi, stavlebashi, mozgrobashi. Ekhla kitkva kidev. Da vin unda ikadagos. Vin. Qola kadagebs, gatso. Qola. Nebismieri sekta, nebismieri ადამიანი, არ სექტას თავი დავანებო. ნებისმიერი ადამიანი, აი, როგორც კი ეხლა მეტაკლებად რელიგიური ყველა. საკმარისია ჩაეძიო, ჩაეძიო ათეისტსაც კი. და მისე საშუალება რომ მისი შინაგანი სამყარო გამჟღავნოს და აღმოაჩენს რომ მას თავისი რელიგიური ცხოვრება. თავისი რაღაც თავისებური. და მერე რომ მისე საშუალება ის მერ დაგმოძღვავს, იქადაგებს და გეტყვის რომ სამ ცოტათ დაждებით და თორჩიკას დალე, აღმოჩნდება გახსნის გულს და გასწავლის დაგმოძღვრავს, რომ აი ეს არის ცხოვრების გზა, ესე უნდა იცხოვრო, ესე ხედავს ეს სიმართლეს, ესე მწამს მე იყვი და დაიწყებს ქადაგებას. ესე აქედან გამომდინარე, ყველას შეუძლია და ყველა ძალიან ხშირად უნდა კიდევაც რომ იქადაგებს. მაგრამ ისე ვიქმედი ვარ ტიპ ძალიან რმა სუბიექტურობამდე, ანუ ყველაში ყველა იქადაგებს. ანუ ვინ უნდა წარივლინოს, ვინ უნდა იქადაგოს, რომ შენ ისმი და მე დაინახო ცოცხალი ღმერთი და მე მას ხადო და მე გადარჩე და ცხონა. ეკლესიას ესეთი პოზიცია აქვს. ჩვენ ასე ვამბობთ, ადამიანი მიიღებს ამას, არ მიიღებს, ეს უკვე მისი პრობლემა. ეკლესიის პოზიცია ესეთია. ეკლესიას გააჩნია ხილული საზღვრები. ხილული საზღვრები. ესა. მაშინ დაამაგრეთ ეს ეს ცოტა ხანი გავჩერდები და ხას უსას მოვიწყო. დაიწყო? მეუნებიან დაიწყო და დაიწყო. ეკლესიის პოზიცია ესეთია, ვინ უნდა იქადაგოს? ანუ ვის აქვს სწორი ცოდნა ღმერთზე? არასუბიექტური, უბრალოდ. კიდევ ვიმეორებ, არასუბიექტური მხოლოდ ანუ სუბიექტიზმი არ გამოირიცხება ადამიანს, რომელსაც წეგნას თავში რა ვთქვი. ადამიანს, რომელსაც სუბიექტური გამოცდილება არ აქვს მერთან ურთიერთობისა. მისი ქადაგებლობა ყოველთვის იქნება პოზა ეგეთი. აი, ეგეთი. იმიტომ რომ არაფერი არ იცი. გადაავლე თვალი, ან ვიღაცა ბოგაჩეჩა, სექტაში ხდება ხოლმე ეს. ბოგაჩეჩებენ, წაიკითხავს რა ცოტა ხანი გამოცდილების გარეშე. და ცა ყოლას საკუთარი თავის ტკიოდეს. სექტა სექტა ჩვენთანაც ესე არ არის სამწუხაროდ ორ სიტყვას გაიგებს ადამიანი და მორჩა იცის და იწება ტერორი ოჯახის წევრების ახლობლები ეგ არაფერი ნუ ის ნეოფიტის სინდრომი გაულის მაგრამ ძალიან ხშირად შეიძლება ეს ჩვენ დაგვემართოს მოძღვრებს ანუ მღდელმა სამწუხაროდ არ იცოდეს შეიძლება უბრალოდ ეს მიიღოს რაღაცნაირად არ ვიცი იმ წამსვე მისი ქადაგებლობა იქნება აი ამ პოზაში დგომა რა და ეს ეგრევე შუბზე გვაწერია ხოლმე ჩვენ. ძალიან ცუდი არის. ანუ სუბიექტური გამოცდილება აუცილებელია. უბრალოდ სუბიექტური გამოცდილება უნდა იყოს თანხვედრაში იმ ობიექტურ რეალობასთან, რომელსაც ღმერთი ქვია. და როცა ეს ჰარმონია არსებობს, მაშინ არის შესაძლებელი. და ეს ობიექტური ორიენტირი, წეგარაზეც საუბრობთ. ობიექტური ორიენტირის მაჩვენებელი ეკლესია. და რატო? და ჩვენ ახლა ვეფუძნებით წმინდა წერილს ამ შემთხვევაში. ანუ სხვას არაფერს არ ვეფუძნებით. იმიტომ რომ თავიდან ვახსენე, ყოველ მრავალი ადამიანი, რომელიც საუბრობს ამ საკითხებზე, ის წმინდა წერილს ენდობა.
magram ishem da kuket stilobs rom eklesiis zganshos daiqiros tavi amton vendobit tsminda tselis ek tsminda tselis vikhedit eklesias khiluli sazgrobia eklesiis dabadebis dghet itvleba suli tsmindis gardamosla sult mopenoba aghdgomidan 50-ate dghis me romelis aris sult mopenobaze protestantebi esemjelobe svatoshoris mets tsminda tselilo tsamikitkhia წმინდა წერილიდან ეს დასკვნა გამიკეთებია ხოლმე და ზოგიერთ ქადაგებაში შეიძლება იყოს ესეთი სიტყვა რომ სულიწმინდა გარდამოვიდა ყველა მოწაფეზე იქ 120 მოწაფე იყო 120-ვე მოწაფეზე გარდამოვიდა და პროტესტანტები ამას წმინდა წერილზე დაყრდნობით ამბობენ კიდევ ვიმეორე ამ შეცდომას თავისი საფუძველი აღარ მე შემშლია როცა ესე გადამიკითხავს აა ხო გადამოვიდა და მithქვია კიდევ მაგრამ tu cardat ce au ucredit, da, ce au ucredit, da, analiz gavaketeb, tu, da, e saubaria, am tema se heba, mociculul tasacru, spiroli meuretavi. Ai spiroli meuretavi, sa analizezi, tu când ești, mi-am zgheune, tu când ești ghile, mi-i hude, sa aștepta, na, ca da, tvariel. Sacme mociculul tasacru, spiroli meuretavi, da. Ic, textul analizezi, ce de gat, aș cara ceansu, i carari asoci moța pe chi, romlevic loțulul, ne da, mă sult, mă pe nobijam, sușual. Ეს მადლი გარდამოდის 12 მოციქულზე, რითაც ამ მადლის გამოსვლით ინათლებიან მოციქულები. Და 12 მოციქული ხდება ის საწყისი, ის მარცვალი პირველი, რომელსაც ქვია ჩანასახი ეკლესიისა, რომელსაგანაც მერე ეკლესია მთელ სამყაროში ცილდება, ის საფუარის ის მარცვლები, რომელიც მთელ მოცოს ან მთელ სამყაროს ააფუებს. Da, rosa ce am sau brut, este minun da ica da bos. Ce am avut este boții culta mem cu idreema. Anu, eclesia, tabidam de conda hilului sa zgrobai, tormeti boții culi cu eclesia, ichi da un cel de va mere, u cu escola peri, i si ni natlave nuke, anu magli mire su șol da mere, i si ni natlave nuke, hildas tskalita da, hildas mit, hildas cum amiron tshebis cina sahia, da, უკვე ეს მათი მადლი, რომელიც უშუალოდ მიიღეს, ეს ვრცელდება. Და ეს საზღვრები, რა თქმა უნდა, იზრდება. Ანუ 12 მოციქულის იქით ეკლესია, უფლისადმი, უფლის მოწაფეები იყვნენ. ვისაც უფლის ჯეროდა იყვნენ, მაგრამ ეკლესია, ანუ ღმერთისა და კაცის ერთობა არ იყო. Იყო მხოლოდ 12 მოციქულზე და მერეს უკვე მათგან გავრცელდა. Და ეს ხილული საზღვრები ეკლესია შენარჩუნებული აქვს, თუმცა დღეს ცოტა ჭირს ხოლმე ამის გაგება. Კი ვამბობთ მართლმადიდებლობა, მაგრამ აქაც პრობლემებია. პრობლემებია თვითონ მართლმადიდებლობის შიგნით არის პრობლემები. მე არსებობს ანუ ადამიანი თქვა უცხოეთში, აი საბერძნეთში, ანუ უცხოეთში სადღაც არის წასული და თვით საქართველოსი სამწუხაროდ უკვე ეს რეალობა არის. ადამიანს მომდა გახდეს მართლმადიდებელი ეკლესიის წევრი. უცხოეთში რომ ადამიანი მიდის ხოლმე ჩვენ ვეოვნებით რომ გამოიკვლია კარგად რომ სოფლიო ეკლესიის საზღვრებს არ დარჩი. Იმიტომ რომ ძალიან ბევრი organizația, რომელიც ფორმით, ყველაფრით, ტრადიციით, ხელდასხმითაც კი. ხელდასხმის უწყვეტი ჯაჭვითაც კი მართლმადიდებელია, მაგრამ აი სოფლიო ეკლესიის ორგანიზ მოწყვეტილია. რთული, ადვილი გასაგები ეს არ არის. ადამიანს გონიერება და მაძიებლობა ჭირდება. სამწუხაროდ მადლის საზომი არავის არ აქვს, რომ მივიდეთ და იქ თქვა სქიზმა ქვია ეკლესიიდან გამოფილი რო არის გუნახოთ აბა მადლი არის თუ ამის საზომი არავის არა ხოლო სუბიექტური გამოცდილება ღმერთთან ურთიერთობისა ჩვენ იმდენად კნინია რომ ჩვენ გამოცდილებას ვერ ვენდობი შეიძლება შეგვეშალოს მაგრამ პავლე მოციქულს რა გამოცდილება ქონა ღმერთი თავად ეცხადება თავად ღვთის მას მოციქულად მაგრამ საკუთარ თავს ბოლომდე ის ვერ ენდობა და მიდის და მოციქულებთან ამოწმებს აზუსტებს პეტრე მოციქულთან კონკრეტულად საოცრება ხო მაგრამ ეს ესია ამის მაგალითიც აქვს წმინდა წერილში კიდევ ერთი რამ თვითონ ეკლესია როცა იქმნება ეკლესია მარადიულად იქმნება ის არ არის რაღაც დროებითი მოვლენა 12 მოციქული მე რაღაც ითქვა მოციქულთა პერიოდი მე დამთავრდა და მე აბა ვისაც როგორ უნდა ესე არ არის აი თქვა ეს ამის საფუძველის გარკვეულ წმინდა წერილშია თქვა უფალი სული წმინდას ნუგეშინის სხვა ნუგეშინის სამას უწოდებს ერთი ნუგეშინის სამელი თავად და მეორე როცა ის ამაღლდება ზეცსა და ტოვებს თითქოს მოწაფეებს ამშვიდებს რომ ნუგეშინია მოვა სხვა რომელიც ნუგეშ ქცემ და სულიწმინდაზე საუბრობს და
sau brops, upalirom, is nugeștini semeli, romeli se mova, ai sunt popeno bijam smiles. Igi da adgreba, tkvenze ukunisam, de Ioane Saharebis, e tot mă detaș, hazgas mulie. Ukunisam, de anu maradil at kventanic. Mara ma se obneba mociculi. E ca kit hoceva. Mociculi ma tot ahan, it's horus, mere garda itsole. Garda itsole, mi smere sața vida, e smad. Magram ukunisam de ragas nișna. Să rogor David își tău mălubă. Îmi pep sucu ni sâmb. Răsnișa. David își tău mălubă. Solomoni, ce Solomoni smere. Tot așa și cu alături de Ardeeri. Să doare David își tău mălubă. Răsnișa sucu ni sâmb. Acela pară că e matxovar. Romelis David își ștos gărzele bar. Anu, rosa la pară că e sucu ni sâmb. Dar gat schvara gat sazi. Accenti că te boli. Dar au blot mitier mem cu drevobas. Am șem trăvași. Rosa sau brob. Supali. Rom sucu ni sâmb. Da adgreba. Sulit mi dat. Cuenze moțiculebze. Miciari ar să vă spună pe șescu, șeu zlebelia, verșe suldeba. Amitom, moci cultagan, memcui drebze, madlis gadaslazia, accenti, da, madlis memcui drebaze, madlis mier memcui drebaze. Am madlis mier memcui drebaze, gareșe, river realizdeba, ucumi sam de madli, ucumi sam de eclesia. Da, da, eschalda, es, ca zleba, rugiți, rogor mohta, moci culebi arceven, tavent moța peps, da, sam moci culoglat, es paule moci culi sam obsese, hasusaus, mhudolobis, heldaschma. Madli mgdlobisa, romelis kheldasqmit mogeta, khutsobis ese tseria, anu khutsoba am shemtkhovashi mgdlobas nishnavs. Da khasusvs tavis Timotestan tu arvtsdebi, rom ar dagavitsqes madli romelis chen gaqs, romelis garda mogetsa chemgan, rotsa kheli dagaskhi, dagaskhi ara ubralot, rom ese igi miro rats mirontskhebis analogia iqo, aramet khuts anu mgdlobis madli ritats mogets. Es ესე ხდებოდა. გადაცემა გეცდა ჩაჩი უწყვეტია. დღევანდელი სასულიერო პირები არიან მოციქულთა უშუალო მემკვიდრენი და მათ შორის წყვეტა ამ ხელდასხმის წყვეტა არ არსებობს. Და სადაც ეს წყვეტა არ არსებობს, ის ეკლესია იქნება სამოციქულო ეკლესია. Თუმცა ეს არ არის კიდე საკმარის პირობა, რომ სამოციქულო კი შეიძლება იყოს, მაგრამ ეკლესიის ორგანოები და მაინც გასული იყოს. ამას კიდე სხვა მიზეზები აქვს. Ანუ მოძღვრებაც უნდა სწორად კონდეს და ასე შემდეგ. Da, ესე იგი, აი მადლი რომ მუდმივად არსებობს, სწორედ ამიტომ არის, აი მათემახარებლის მე-16 მუხში რომ ამბობს, რომ კლდესაზე და აი ამ მადლის მიერ კლდეზე აღსარებლობა მადლის უწყვეტი ჯაჭვი, აღვაშენო ეკლესია და ბჭენი ჯოჯოხეთისანი ვერ ერეოდია, შეუძლებელია ეკლესიის მორევა, ამიტომ არის შეუძლებელი ეკლესიის მორევა. ამიტომ არის ეკლესიას ანადგურებენ, მაგრამ ვერ მოხერხდა ეს განადგურება. ვერა, იმიტომ რომ მადლისა და ადამიანების ერთობა, ადამიანს კალა ადამიანს ერევი, მაგრამ მადლს ვერაფერს ვერ უშვები. Მადლი არცა ჩანს და ამავე დროს ის რეალურად მოქმედებს. მაგრამ ახლა ჩვენ აი რაღაც ვსიბობთ, ვისაუბროთ, თითქოს და გუმხურალეთ, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა და დაუბრუნდე. ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრს ვისაუბრებთ, შეიძლება დღეს ვერ მოვასწროთ, შემდეგზე გავაგრძელოთ. ეკლესიის სრულ გამარტებას მე თქვენ ვერ მოგწევთ. Ratom amu, imtor ararsebobs eklesiis sruli ganmarteba. Mraval khtismetqvels ganumartia eklesia, magram svada svanaira. Arsebobs skolasturi ganmartebebi, ai saskolo sakhmzvaneloebi ro ari, tvat katekhizmosi da aseshende. Is ganmartebebi zalyam shrali. Tqvili ki arari. Zalyam shrali, zalyam zedapiruli cheleba ipos. An zalyam ragatsa natsili ipos, ragat, anu sruli ganmarteba sheudzlebelia tavat upali ar ganmartav srulat ra ari eklesia. Amas tavis mizezebi და მადლობა ღმერთს ვარ განიმარტება. მადლობა ღმერთს, რომ ადამიანებისა და ღმერთის ერთობა სიტყვიერ ფორმულირებას არ ექვემდებარება, ვერ განიმარტება. მადლობა ღმერთს ამისათვის. რამდენიმე გამარტებას მე ამოგიკითხავ. ერთ-ერთი საინტერესო გამარტება აქვს, ესეთი ღვთისმეტყველი იყო ხომიაკოვი, რუსი ღვთისმეტყველი, ძალიან საინტერესო მოაზროვნია საქართველოს ეს. Tunse ეს გამარტება არ არის. Მე ეს გამარტება ხშირად მომიყვანია ხოლმე, მაგრამ მაინც არ არის ეს გამარტება სრული და ვერც იქნება თავთავად უფალი არ გამარტავს. ის ესე გამარტავს თუ რა არის ეკლესია. ეკლესია ღმთაებრივი მადლის ერთიანობაა, რომელიც გონიერ არსებებზია დავანებული. არსებებს იმიტომ ამბობს და არ ადამიანებს, იმიტომ რომ ეკლესიის წევრები ანგელოზებიც არიან. Ანუ ეკლესია არის ღმთაებრივი მადლის ერთიანობა, რომელიც დავანებულია გონიერ არსებებს. ეკლესიის გამარტება ძალიან კარგია, ანუ მადლი გოერთიანებს. მაგრამ, ნუ, თვითონ ფორმულირება ტავტოლოგია არის. მადლის ერთიანობა, ტავტოლოგია, იმიტომ რომ მადლი ერთიანია, დანაწევრებული მადლი ვის უნახავს, ხო? ეს მაგრამ, ნუ, ეს
იtulება ერთ-ერთ კარგ განმარტებად, მაგრამ რა თქმა უნდა ეს ის განმარტება არ არის. Და ამ განმარტებაში და არის დადებითი. სასკოლო კატეხიზმოებში ეკლესიის განმარტებისათვის გამოიყენება ეკლესიის გარეგნული ატრიბუტიკა. იერარქია, სწორია, იერარქია უნდა იყოს, მოძღვრების სიზუსტე, უნდა იყოს მოძღვრების სიზუსტე. საიდუმლოებები, რომელებიც აღესრულება ეკლესიაში, უნდა იყოს. ანუ გარეგანი მხარე რაც არის ეკლესიისა, ეს არის ხოლმე მოცემული. Da, zalegeșii la tădămi aș merge, am tot mai uitat de baro. Care gândulat? Ki, cola pentru asrulips. Care gândulat? Ierarhia sa ati reps. Hai domnule, băieți, să mănânci leu băzgebulops. Azi da iareba. Magra. Șiizle, tădămi, nominalul ati ki magra. Arsobilat, eclesiste ori, mai înțarios. Dimitaro, tăuiz gulși arușob des madz. Tăxurulicom. Am tot Khomiakovi, Khasusovs madli sertianobas. Amitom ez galmateba tsudi ar ari, magram ra tkoma unda is pirvelits ar ari dasatovi, anu gareganim khari. Ase Efeselta mimart epistoleshi Pavle Motskuli eklesiaze ze saubrobs. Es ari qolgvari da istvis ari eklesia. Qolgvari zetsiuris da mitsieri zetsiuri mirmeri samqaro, angelozobrivi samqaro tsmindanebi, kho? Qoveli zetsiuris da mitsieris, nakhet Khristeshi tavmosaqre. Gaxsendebat albat sva, kho? Sva galmateba Khriste rogorts sxeuli eklesiis, anu Khristeshi tavmosaqrat, ez zalyan saintereso gamartebaa esets. Matskhovartan ertoba. Mere aseve Kolosatam mimart epistoles amonaridi aks, zalyan saintereso, chota rtseli amogikitkhav. Igia, anu Khristea, igia. Utsenares qovlisa da qvelaperi damqvidrda masshi. Rotsa vsaubrot qvelaperi damqvidda masshi ak razaketeba aktsenti. Khriste gvertia da tavisavat tsadia gverti qovelives moitsavs. Ak laparaki amarta mazi arari. Mașin mama gmerzec igive itkveba da suli tsminda gmerzec. Gmerti qualapres moitsavs. Ara. Khristes rots ari aktsedi gaketebuli. Gaketebulia masse rogorc gmert katse. Anu, man miigo ra adamianuri buneba da adamianuri buneba tavis tavshi ra qualapres moitsavs. Tel samqaros moitsavs. Tavis potentsiashi amitom ari laparaki ro Khristem angelozobrivi da mitsieris samqaro tavis tavshi moaktsia, rotsa man adamianuri buneba miigo. Anu, Khristia utsenares qovlisa ყველაფერი და ყველაფერი დამკვიდრდა მასში. იგია სხეულის ძიმე, ეკლესიის, ანუ თავი. რადგან კეთილინება მამა ღმერთია საუბარი, რომ მასში დამკვიდრებული იყო მთელი სავსება. უაბრავი საოცარი ადგილებია, რომ ესე იგი ეკლესიის სიდიადეზია საუბარი და აი ქრისტიანზია საუბარი, რომ ღმერთი სრულად დამკვიდრდა მასში ხორციელად, ეხლა ეს რა უცნაურია, მე ქრისტიანობს ვინც მომიხილა მამა იხილა, საოცარი განმარტებაა, ხო ესეც, ვინც მომიხილა მამა იხილა, გასაცვიფრებელი, ხო? მე ეკლესიის სიდიადურის ქრისტეს სხეულია, საჩანს ერთ ადგილას არის ესეთი რამ ნათქვამი, პავლე მოციქული ამბობს, რომ ღმერთმა ყველას და მათ შორის ანგელოზებს განუცხადა სიბრძნე, მრავალფერი სიბრძნე ეკლესიის საშუალებით. Რა საოცარია წარმოიდგინე, იმიტომ რომ ეკლესია ქრისტეს ნაწილია, ქრისტეს სხეულია, ქრისტეს სულია, ქრისტეს სიბრძნეა, ქრისტეს გონიერება, ქრისტეს სულით მეტყველებს. აი რა ძალა აქვს ეკლესიას, ანუ ღმერთისა და ადამიანის აი ამ საოცარ ერთობას. Და ახლა კაი ეს საუბარი ამონაღლება. ერთის ხო, მაგრამ თქვენ ხო ხვდებით, რომ ჩვენ თუ გვაქვს პრეტენზია ეკლესიის წევრობაზე, რამ ხელა პასუხის გევლობის წინაშე ვდგები? Რასთან რა რეალობასთან აგვაქვს საქმე? ვის წინაშე ვდგავ? Მისი მეშვეობით რატომ ინება მამამ რომ ყველაფერი დამკვიდრებულიყო მასში, რომ მისი მეშვეობით, ანუ ქრისტეს მეშვეობით შემოერიგებინა ყოველი და როგორ და მისი ჯურის სისხლით დაეზავებინა ყველაფერი, როგორც მიწიერი ისე ზეციერი. ეხედავ, საოცარი სიტყვებია, მისი ჯურის სისხლი. ეს უბრალო შეერთება კი არ არის, უბრალო ერთობა კი არ არის. პასუხისგებლობა კიდე როგორი რატო იზრდება? სისხლი გაღვარ. ღმერთს ტკიო, შენს გამო, ჩემს გამო. საინტერესოა ეკლესიის როგორი ნაწილი, ეკლესია ორ ნაწილად იყოფა. მოზეიმე ეკლესია, მოდღესასწაული ეკლესია და ეკლესია რომელიც მწირობს და ეკლესია რომელიც იბრძვის. აი მოზეიმე ეკლესიის ესეთი ასევე ამონარიდი რომელიც მოზეიმე ეკლესიას წარმოაჩენს. ეს არის ასევე თუ არ ვცდები პავლე მოციქულის კი ებრაელთა მიმართ ეპისტოლეზე. მოადექით თქვენ სიონის მთას და ქალაქს ცოცხალი ღმერთისას, ზეციურ, მიწიერს არა, ზეციურ იერუსალიმს და ანგელოსთა ურიცხვ სიმრავლეს,
mozei me sacrebulos, da tsaši chatseri pir mshota eklesias. Ღვთისშვილები, ღვთისპირველი შვილები, anu titoli matsxonebuli adamiani. Da qovlis msajuls gmerts da srulkmnilebas, anu srulkmnilebas miçevnil martalta sulebs, anu mtsxonebul sulebs, vin srulkmnilebas miaghtsia. Ახალი აღთქმის შუამდგომელს იესოს. იესოს როგორც კაცი, ის ღმერთკაცი. საოცარი სიტყვები. Და ეკლესია მებრძოლი, რომელიც მწირობს ამ სოფელში. Აი მაგალითად ეს სად ჩანს? Აი პავლე მოციქულის ისევ ებრაელთა მიმართ ეპისტოლე. Არა მაქუს ეს მაგალითად ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ადგილია. Არა მაქუს ჩვენ აქ საყოფელად ქალაქი. Არამედ მერმეს ამას ვეძიებ. სხვალგვარად ხომ ჩვენ ზეცის მოქალაქენი ვართ. ეს რატომ მიყვარს? იმიტომ რომ ჩვენ როგორ ვართ მიდრეკილი? Ჩვენ მდგმურები ვართ. ყველა მდგმიერმა ადამიანმა ის რომ მდგმურია, ცოტა ხანი ცხოვრობ და მერე მიდიხარ და ჩვენი უგუნურება რა დონეზე არის ხოლმე, რომ აი მდგმური რო იცის, რომ ცოტა ხანი მოიცხოვროს, რაღაც ბინაშო იქირავს და მოაწყობს და თელის თავის შემოსავალი აი მის მოწყობაზეა, გამშვენებაზე ამ ბინის და ცოტა ხანში როგორ სამ წელიწადში უნდა გამოვიდეს იქიდან. ხო უგუნურია. ესე ვართ ხოლმე. თელი ჩვენი არსება მიმართულია იქითკენ რომ როგორმე და ვწირავთ რა, რას ფულს კი არ წირ, ფულს ფული გაქვს იმისათვის რომ დახარჯო, გასაგებია, ფულს კი არ წირო. ფული შეწევაზე კი არ არის საქმე, რომ იქ თქვა კომფორტი მოიწყო. ფული კიდე მიმეორებ იმისთვის არ გეძლება, რომ რაღაც მიწიერათ იარსებო. ღირსებას წირო. კაცობას წირო. ადამიანობა, ადამიანურ სახეს წირო. უკვდავს სულს წირო. ამას წირავს და ადამიანებს წირავს, სხვა ადამიანებს წირავს, რომ აი აქ მოიწყო. ამაშია საქმე, თორე აკასაგებია მიწიერი გაძლევა მიწიერისათვის. მაგრამ აი პავლე მოციქული გეუბნება, არა გვაქვს ჩვენ აქ საყოფელად ქალაქი, ჩვენ მერმესას ვეძიებ. ჩვენ ხო ვლოცულობ დილას და აბა წამში როგორ თავდება? მოველი, რას მოველი? აკასას მოველი, სულ აკასას მოველი და ყოველ დილას ჩემთანს ვახსენებ, არა. თავარსას მოველი, მოველი აღდგომას ამ კუდრეთი. კუდრეთი და მერმისა მისსა უკუნესასა და ბოლოს დავამოწმოთ ხოლმე, ამინ ვიტყვი. მე რა გამორდ გავიწყდები. Ara ars brzolai chveni sisqlta mimart da khortsta aramet mtavrobata mimart da khemtsipebat ekhla vigatsas aragorov tavrobasetvis va angelozebzia saubari eshmak datsemul angelozebze ara ars brzolai chveni sisqlta da mimart da khort aramet mtavrobata mimart khemtsipebata soflis mqrobelta mimart bnelisa mis amis saqutroisata sulta mimart uketurebisata romeli arian sasakveshe anu angelos da is dasi romeli datsemulia რომლებიც არიან გაბნეული ამ სამყაროში, მისათვის რომ ადამიანები აცდუნონ და როგორმე ისე მოაცილონ ღმერთს, რომ ადამიანს ეგონოს, რომ ეს მისი არჩევანი. როგორმე არჩევანი გააკეთები, რომ კი არ ძალადობს. ის კი ძალადობს, ეშმაკიბო ძალადია, რა თქმა უნდა ძალადობს, მაგრამ როგორ ძალადობს, იცი რომ შენ გაგაკეთებინოს არჩევანი, რომ აი ის მინდა და არა ღმერთი. და ადამიანის ბრძოლა არის მის წინააღმდეგ. და ადამიანებმა ეს არ იცის. ადამიანი ამას მაშინ ხვდება, როდესაც იწყებს უფლისადმი გულმხურვალე ერთგულებას. ნომინალური ეკლესიური წევრობა ეშმაკს ვერ გაგაცნობს. შენ თუ გინდა ეშმაკი გაიცნო, თუ გეშინია. თუ გინდა ეშმაკი გაიცნო, უნდა გადაწყვიტო. ან ქრისტე, ან სიკვდილი. ბოლომდე უერთგულო უფალს. აი მე აღმოჩნდება, რომ მოსუნცულდება და გეტყვის, აბა. რა მაგარი ბიჭი ხარ. ეგრეა. მესეც არის. ჩვენ აი და მებრძოლი ეკლესია მებრძოლია და ჩვენ ვიბრძვით. დიახაც დიდება უფას ამისათვის. ეკლესიას იგავური სახეები აქვს ძალიან საინტერესო. მე ხლა რამდენიმე იგავურ სახეს გეტყვი. და ეს იგავური სახეები ყველა მოცემულია თავად ქრისტეს მიერ. ეს ნიშნავს, რომ მაცხოვარი არ განმარტავს ეკლესიას. იგავურ სახეებს გაწვდის და დანარჩენი უკვე შენიც. და პირველ რიგში ის რომ ეს არის კიდევ ვიმეორებ საიდუმლო კავშირი. ღმერთს ეკლესია არის საიდუმლო კავშირი ღმერთსა და ადამიანს შორის, რომელიც ადამიანურ ფორმულირებებს არ ექვემდებარება. ესეთი გაური სახეებია: ვენახი და რტო. იოანეს სახარებაში მაგ მე ვარ ვენახი და თქვენ რტონი ხარ. როგორც ვაზის ნასხლებს ვერ ხელაწიფების გამოღებათ მტევანი, იმიტომ რომ მოკვეთილია ფესვებიდან, ისე თქვენ თუ ჩემზე არ დაადგრებით, უფალი ამბობს, ნაყოფს ვერ გამოიღებთ. ანუ იმ ნაყოფს, რომელიც ნაყოფს ადამიანს ბევრ ნაყოფს იღებს, ახლა კაი, სულის ხონებისათვის საჭირო ნაყოფს. ანუ ვენახი და რტონი, წყემსი და ცხოვარი, ესეც იოანეს სახარებაში. შენებარე სახლი, ძალიან საინტერესო იგავური სახეა ეს ეფესალთა მიმართ ეპისტოლეშია.
საერთოდ სახლი, სახლიც ესეთი იგავური საქმე. გესმით ხო? სახლი, მშენებარე სახლი, როგორც ცოცხალი ორგანიზმი შენდება და ესეა. ქორწინება და ზალი უფლისა. ესეც პავლე მოციქულის ეპისტოლეებშია. ეკლესია როგორც ზალი უფლისა. ქორწინება ეს ვისაც ვინც დასწრებია ჯვრის წერას, ჯვრის წერის საიდუმლოებას, იქ იკითხება პავლე მოციქულის ეპისტოლე და ძალიან საინტერესო არის ეს ადგილი წმინდა წერილისა და თქვა ქორწინების საიდუმლოებისა და ძალიან საინტერესო სახეა. ქალაქი, დედაც ასევე თავი და სხეული. აი პავლე მოციქულის ეს ამან რაღაც ხდებთქი, იოანე სახარება იყო და დანიშნული პავლე მოციქულის ამდანად ღრმა არის პავლე მოციქული. მოგეთავ როგორ ცდილობს განმარტოს და ასევე იონე სახარებაში ეს უფლისმიერი სიტყვები. ეხლა საინტერესოა, ვინ დაარსა ეკლესია? საინტერესოა. ეხლა ადამიანები იტყვიან, რომ ვიცით მამა ქრისტემ დაარსა ეკლესია. კარგია, სწორია. მაგრამ აი ქრისტემ დაარსა ეკლესია, ბუდამ დაარსა ბუდისტური რაღაც რელიგიური, მუჰამედმა ისლამის რელიგია, ხო? და ასე შემდეგ, ანუ ეს ძველი ტრადიციული და არსებობს ახლა თანამედროვე რელიგიები უამრავი, სადაც ვიღაცა რაღაცას აარსებს. ერთი შეხედვით ადამიანები ესე ფიქრობენ, რომ ეს ერთ იგივე. იმათმა ის დაარსეს და ქრისტემ ეკლესია დაარსა. მაგრამ სინამდვილეში ესე არ არის. იმიტომ რომ ყველა რელიგიურ მიმდინარეობაში, ნებისმიერში, ალბათ ყველაში შეიძლება იყოს რაღაც გამონაკლისები, მე არ ვიცი ახლა შეიძლება რაღაც გამონაკლისები შეიძლება არსებობდეს ინდუიზმში. მე ვარაუდობ. მაგრამ აი რა სამოთვალი აქეთ ჩვენ ძირითადად ისიც ვარაუდობ. მე სამწუხაროდ არ ვარ ახლა ექსპერტი ინდუისტური რელიგიების. მაგრამ ყოველ შემთხვევაში იქ შეიძლება რაღაც მსგავსი რამ იყოს. თუმცა იქაური გაგება ღმერთისა და გაგება თან მე ინდუიზმის სექტები არსებობს კიდე, რომელიც თანამედროვე სამყაროს მორგებულია, რომელიც არ არის ტრადიციული ინდუიზმი და ისინი უფრო გვანან ქრისტიანობას. მე ყოველთვის ეჭვი მაქვს, რომ ისინი ბაძავენ რაღაცნაირ ქრისტიანობას, იმიტომ რომ თანამედროვეები არიან შედარებით. Ну, ასე თუ ისეა, ქრისტიანობაში აი ესეთი რამ არის, რომ ეკლესია არ დაარსა მან, როგორც სხვა რელიგიური ორგანიზაციები არსებენ. არამედ აი წმინდა წერილის სიტყვები რომ გამოვიყენო, ეკლესია უფალმა შეიძინა, ანუ მოიგო ძველ ქართულად შეიძინა სისხლითა თვისითა. საკუთარი სისხლით არის დაარსებული. და აქ თავარი არის არა მოძღვრება. არც რაღაც გარედან თავს მოხეული ძალა. აი რაღაც მოძღვრებაა და ხალხმა აიტაცა ეს მოძღვრება. არ რაღაც გარედან თავს მოხეული ძალაა და ღმერთის ყოვლის შემძლეობით და ამ ძალამ შეკრა ეს ადამიანი. აი მაგალითად მოძღვრებითი სახე ჩამოთვალე, ხო, თქვა იგივე ისლამი, თქვი იგივე ბუდიზმი, თქვა ასე შემდეგ. აი გარედან თავს მოხეული ღვთაებრივი ძალით შექმნილი ორგანიზაცია როგორია? ძველი აღთქმის ეკლესია. ბიბლია წაიკითხე და ნახავთ. ებრაელ ხალხს საერთოდ არ უნდა რომ იყოს იმ ეკლესიის წევრი. გაურბის, ებრძვის ღმერთს, წინასწარმეტყველებს კლავენ. უფლისწნებებს არ ღვევენ. მერე სასჯელი მოდის და რო კითხულობ ბიბლიას, სულაც არ დაგჭება ის ზოგ საქმე, რომ აი ძველი აღთქმის ეკლესია, ძველი აღთქმის ჟული ეს ებრაელი ხალხის მონაპოვარი და შექმნილია. ეს ესე სულაც არ არის. პირიქით არის. ებრაელ ხალხს ებრაელ ერს ქმნის ღმერთი და სხვათა შორის თავის ღვთაებრივი ძალმოსილები. და ეს სასჯელების მთელი კასკადი, ომები, სიკვდილები, სხვადასხვა დასჯები, ხო, და სასწაულების საოცარი კასკადი, იმიტომ არის ძველ აღთქმაში, რომ ღმერთი თავის ძალმოსილები. იმიტომ რომ ნუ ესე იყო საჭირო, თქვა, მაშინდელი კაცობრიობა ვერ გაიგებდა სხვანაირს. კაცობრიობა ხო ვითარდება, სამყარო ხო ვითარდება, ხო? ამიტომ ხედავთ იქ საოცარ სასწაულებს და საოცარ სასჯელებს. როგორც გლობალურ სასჯელებს თელერზე, ასევე სასჯელებს ინდივიდუალურს. მაგალითად, წაასწრებენ ქალი და კაცი მრუშობს. რას იზავდნენ? ეგრევე ორივეს გამოიყვანდნენ და ეგრევე ქოლავდნენ ქვით. ვიღაცა რაღაცა სასტიკად არღობს ჯულს. გამოიყვანდნენ, ჩაქოლავდნენ ქვით. სასტიკი სასჯელები. ნებისმიერ სხვა ცოდვებზე დღეს ხო ფართოდ არის ეს პროპაგანდა, თქვა, სხვადასხვა სექსუალური გადახრებისა და აიჭერდნენ, ჩაქოლავდნენ ეგრევე. და ნახეთ რა საოცარი რამ არის? ეს არის იმ გარემოში, წარმართულ გარემოში, სადაც ეს ცოდვები ცოდვად არ ითვლებოდა. მაგალითად, გარყვნილება სექსუალური.
სხვადასხვა ჯულის ჰომოსექსუალური გადახრები. სხვადასხვა არის ეს სიტყვათაც კი სასიცხულოა. ეს ყველაფერი რაც არსებობდა წარმართულ სამყაროში ნორმათაც იყო. ეგ იყო საბერძნეთში ხო? აღარ ლაპარაკობი ბაბილონზე და იქით სხვა. ეს ჩვეულებრივი რამ იყო. ეს არაფერად არ ითვლებოდა. და დღეს სამყაროს უნდა რომ იქითკენ დაბრუნდეს. როგორ ფიქრობთ, ეს პატარა რაღაცა ქინკლასავით სახელმწიფო იმ ზღვა ცივილიზაციებში, რომელსაც მართლაც სახელმწიფოებრივი თვალსაზრისით, სამხედრო თვალსაზრისით, კიდევ მეორებ, ცივილიზაციის თვალსაზრისით, ტექნიკური პროგრესის თვალსაზრისით, საოცარი მიღწევები ჰქონდა და ფიზიკურადაც ძლიერ და ბევრი იყვნენ იმ ზღვა წარმართულ განვითარებულ, მოდი ასე ვთქვა, სამყაროში. ის პატარა ქინკლა სამყარო ებრაელების, როგორ შეინარჩუნებდა იმ ზნეობრივ საოცარ მაღალ ნორმებს? Vigața tu iti cuistot, tu nebreli halki, genetikura tu iti cuistot, zalean ki, Abramiș tau mau, ki, ko, ar isi nis hoce o liber viada mea nebi. Ai am sastiki, sajgelebi, sajgelebi, tromelit, rogurt, sahrali, heli, mokme debda, colgor, ujulebi, sina. Ai, e sari, magalitat, zoli act mi se clesis, șekmnisa, da, șenarciunebis, pacti, zola, Cristian de Roidel, periocida, ai e sati iko mașin. Magram eclesia ese ar ari shekhnili, a es ari saotsrebi. Aba sad ari zaladoba. Tu zaladobis gamoulebebi qopila inkvizicia da ase shemdeg es sakutev khristianuli moulena arasodes qopila. Katolicismshi zalyan bevri gadakhra da erteti sashkheli gadakhra soret inkvizicia. Ratom ari gadakhra? Arsobrivat, arsobrivat etsina agdegeba khristianobis suls. Zveli axtkmis printsipit, zveli axtkmis eklesiis printsipit mokvedebs katolikuri eklesia. Amitom aris es simakhinje tore vigatsa episkopo shiloba tavshi boslo da azrat ro modi ekhla me amas davji da es misi piradi tsoba ikneboda tlianat eklesia mokmedebs es katolikul da es marto amashi arulindeba anu es arari akhali akhtmis suli saotsaria saotsaria es armokmedebs art zaladobit arts mozghrebas ragats isets gadzlebs bekhshi rat vitkvas daodezini tsaikitkhet ang sva mozghrebebi saotsar simaghlebs nakhav suliari da esek religiuri da filosofiuri simaghlebs nakhav saotsars ზნეობრივ სიმაღლებს ნახავთ საოცარს. აბა მაშინ როგორ არის შექმნილი ეკლესია? და რა არის მთავარი ეკლესიაში? წაგან გითხარი, უფალმა შეიძინა ეკლესია საკუთარი სისხლი და ეკლესია დაფუძნებული არა მოძღვრებაზე, არა ღმერთის ყოვლის შემძლე ძალაზე, არამედ თავად ქრისტეზე, როგორც ქვაკუთხედზე ამოზდილია ეკლესია. სხვა ყველა რელიგიებში მთავარი არის მოძღვრება. Col religiis da marsabels gadamtsqoti mishloba ara aqs. Shadame sheleba iqos budisti, adame sheleba iqos musulmani, magram titon mat pironebebs Muhamedis da budist pironebas prinsipul mishloba ara aq. Tavari mozghrebas asrulebde qualafers zustat ise rogorts ari. Tses da kanons asrulebde. Ai es ar ari tavari eklesiashi. Rat samtsukharot chven bekhshirat ar vitsit. Khristianemba da samtsukharot khirat mozghrebats ar vitsit. Tavari eklesiashi, tavat khristia. Tavat khristes pironeba da ara mozghreba. Ფათაშორის ეხა ეს ასას ვამბო, არ გეგონოთ რომ რამე ახალია. ქრეთ მთელი ქრისტიანობის ისტორია ეს არის, ჩემო ძმებოდადებო. აი რომ ნახოთ საეკლესიო, ეკლესიის ისტორიას რო გადავხედოთ, პირველი სამი საუკუნე, რაც მას შემდეგ რაც დაიწყო ეკლესიური, აი სამი საუკუნე იყო დევნა ეკლესიის და მაშინ ნაკლებად იყო შესაძლებლობა რომ საეკლესიო კრებები გამართულიყო, თუმცა უკვე მეორე საუკუნის დასაწყისიდანვე ხდება აპოლოგიური, აპოლოგეტური საოცარი ნაშრომები. Ragam la paragop, ca să mă urăsc acum, tu ești sahareba, Ioan Emoțiculi sahareba, Paul Emoțiculi se epistolevi, apologetul Hasiati Sari, Ucoe Isini, apologia se cevia, Cristian Obisa, da misionerul pe Namgagebi, da mereu că s-a eclesiat ocrebebi de aici, da aici cu cristologiul disputebi, Harsa dare hebian, aia se, ștala, tot cod muzgrebas. Telies disputebi, telies apologetul Mkicebulebani, da, sau brebi, mimartulia holotetiramisate. Da, tkvit, aramarto kristologiuri, aramet trinitaluri, ai raisas qolatsminda samebas ekheba. Ai es disputebis, romelis is eses kristologiuria tavisi arsit, imtor matskhoris pironobidan gamodinare iqo. Ekheba matskhoris pironobas. Tu vin aris Khriste. Ara is tu ras ambobs Khriste. Ara is tu rogor ras gvastavlis, tu rogor vitskhorot. Aramet vin aris Khriste. Gesmit. Ai eklesis istoria amas gvachunos. Saotsaria. Ესეთ რამეს ვერსად ვერ ნახავ. Და ბუნებრივია, იმიტომ რომ ყველგან თავარია მოძღვრება, აქ თავარია თავად ქრისტე. ამიტომ რასაც ცილოა ყო ადამიანებს, მე ქრისტიანი ვარ. Და ცდილობს რომ პატიოსთან იცხოვროს. არა ხარ ქრისტიანი. ყველაფერს რო ასრულებდე,
Qualas neobriu mititebs. Ara khar Kristian. Kristiani kholodo mashin khar, rodesat Khristestan usholo kavshiri gaqs, piromuli urtiertoba gaqs. Imitoro Kristianoba soret amas nishavsa, sva arapers. Visat suli Khristesi ara aqs, igi ara aris misi. Da, și rat mi-tkvia tkventvis, kho, artsatit tsami Khristes garashe. Kristianuli mozgrobis garashe ki ara. Aramet Khristes garashe. Da samqaros uqurebde Khristes tvalebi. Ეს მხოლოდ მაშინაა შესაძლებელი, როცა შენში ქრისტე სულია, შენში და ქრისტეში ის სულია, რომელიც სულია და რომელიც ღმერთი. Ამიტომ ნებისმიერი მცდელობა, რომ ქრისტიანობა დავიყვანოთ რაღაც ფილოსოფიურ ზნეობრივ მოძღვრებაზე, კულტურულ ტრადიციაზე, ეს არის პრინციპულად შეუძლებელი. Და ქრისტიანობა ნიშნავს არა მოძღვრების გაზიარებას, ღმერთის არსებობაში დაჯერებულობას, არამედ პირომულ ურთიერთობას და აი ნახეთ ეკლესიაში როგორ არის მათემახარებლის 22-ე მათემახარებლის სახარება ასე მთავრდება ქრისტეს სიტყვებით როგორ ამბობს როგორ გვეუბნება რომ თქვენთანა ვარ რომ თქვენთანა ვარ ყოველთა დღეთა დღეთა ეს ქრისტეს სიტყვებია რომ თქვენთანა ვარ ყოველთა დღეთა ანუ ყოველ დღეს ვიდრე აღსასრულამდე სოფლისა ამინ ანუ სამყარო სანამ დასრულდება იარსებებს მანამდე ვიქნები მე თქვენთა თავის მოწაფებს ეუბნება თქვენთა ქრისტემ ეკლესიაში დაგვიტოვა არა მოძღვრება არა როგორც ხშირად პროტესტანტები ამბობენ წმინდა წერილი არამედ საკუთარი თავი ოღონ არა მოგონებითად რომ გავიხსენოთ არამედ არსობრივად რეალურად ამას მე სხვა დროს შევეხები როცა ეკლესიის უსაიდუმლოებებზე გადავალ ხშირად ვითქავს ჩვენ ვერ მოვითმენ რომ აი რომ გარდავიცვლები შევხვდები ქრისტეს არა არავითარ შემთხვევაში ეხლა უნდა ვიყოთ ქრისტესთან ეს ლოგიკურადაც სწორია გარდავიცვლები ანუ რა ხორცით გასაგებია რაც დაგემართება აი სულით მიღმიერ სამყაროში მარადისობაში გადახვა ხო გასაგები ეხლა მე კითხვას გისვა ეხლა რა შენი სული მარადისობაში არ არის შენი სული რა დროში არსებობს არ გაგიგიათ კაცო გული არ ბერდებაო. ხო, ხო, რამდენი 51 წლისა ვარ. ვიღაცა შეიძლება გაცილებით დიდია. აბა, ჩაიხედეთ, აი, ეს ხორცი არ მოგდებს თორე. განა ისე ისეთი ბიჭი არა, ხოჭი არა, ხარ ხუჭუჭა პატარა. ანუ შიგნით ხო არაფერი არ ხდება. ანუ ცოტა ბრძენი ხდები და ეხლა იცი რომ ვერ იცუნდრუკებ ისე თუ არა. აბა, ეხლა რამდენი არა, 60-70 ისაა, ეხლა 18 წლის ბიჭი იყო, ა? ა? ვაიმე, ვინცი ზოგერთი როგორ აუშვებდა მონატრებულზე. ეცინიან უყურეთ. ასე რომ ჩვენ შიგნით არ ვბერდებ. სული მარადისობაშია, სულ მუდა. ეს ოღონდ ვაიფიქრა მე ახლა ძეელი ვარო, მარა არაჯერა. სული ისე ვისია, როგორც იყო. ამიტომ როცა სული მარადისობაშია, როცა ამბობს ადამიანი, აი რომ გარდავიცვლები, რომ გადავალ მარადისობაში, მერე ვიქნები ქრისტესთან. შენ ახლა მარადისობაში ხარ. და თუ ახლა მარადისობაში ხარ, კითხვა მეშდება, თუ ახლა არ გინდა მაცხოვართა ყოფნა, მე რა თმოგინდება ვითომ? აა, მე საკეთებელი მეტი არაფერი აღარ გიქნება, ვიდრე ხორცი მოგცილდება და საკეთებელი გახ მარტო ქრისტესთან იყო და აჰა, აი ახლა უკვე მეტი საქმე აღარა მაქვს, ესე არ გამოვა. რატო არ გამოვა ახლა ესე? იმიტომ რომ ქრისტე საკეთებელი კი არ არის. ქრისტე ცოცხალი პიროვნება, რომელთან ურთიერთობა მხოლოდ აი რა შემთხვევაში შეიძლება ურთიერთობა პიროვნებასთან? ქრისტესთან ურთიერთობა მხოლოდ პიროვნებასთან ურთიერთობა მხოლოდ მაშინაა შესაძლებელი თუ ის გიყვარს. თუ გიყვარს. მე გულისხმობ ნორმალურ ურთიერთობას. თუ გენატრება. თუ მასზე ფიქრობ. თუ პატივს მიაგებ. გესმით? რა თუ არც გიყვარს, არც პატივს მიაგებ, არც გენატრება, ეხლა ამ წუთში რო გარდაიცვლები, რატო გონია რომ მე პატივსაც მიაგებ, შეგიყვარდება კიდევაც და მე ასე შემდეგ. არა, რაც ახარ, ეგრე წახვა, ზუსტად. ამიტომ უფლის სიტყვები აქედან გამომდინარე და დინარია მაცხოვრის სიტყვები. აი, გარდაცვალების პირას რო იქნები და როგორც გნახავ, ეგეთ ესე განგში, აი, ჩვენ რო გარდაიცვლებით, აი წამებ, ხო, აი როგორც ვიქნებით, ეგრე განგშის. განგშის კი არ დაფშჯის. კი არ შურს კი არ იძიებ ჩვენ უღმერთობაზე. განგჯის ნიშნავს იმას, რომ აი ეგეთ მდგომარეობაში იქნები. იმიტომ რომ ეს შენი არჩევანია, ღმერთი ვერ იძალადებს. ხო ვერ გეტყვის? მოდი რა ვიმეგობროთ. მოდი რა ჩემთან იყავი. შენ არ გინდა. აი ამის გაგების გარეშე ქრისტიანობა არ არსებობს.
Gavak zelo tu shevzgui do. Gavak zelo. Gavak zelo. Tota gavak zelo. Echla, eklesis mizande danishnul leba. Echla, su mizanzi avsa obrobdi tu amdeni khari. Magram ro ari ragas nuans obrobdi. De zalina mogle cheleba, it khvas rom eklesias strategiuli da taktikuri miznebi aks. Strategiuli miznebi ra ari, es ari eklesis rogorc ertiani organizmi skansruleba. Anu cheivsos klianat eklesia rogorc erti organizmi. Ai Pavle Moțculi Sitrops Gamovicene, Corintul Samimert Epistoledan, Raita Icos, Gmerti, Ovlad, Ovelsa, Șina. Anu, Gmerti ma Samkaro, Șekmna, Čventuis. Titorul Čventagani, Šekmna, Gmerti Samkaro, Arapeș și Arcideva. Gmerti Samkaro, Skmni, Sara Sacilo, Bizgamo. Aramet, Čveni Bedniere, Bizgamo, Čorovi Bedniere. Amitom. Gmerti Sivci sa Droiz Mirmarseba, mi to mi scola pe stau și stau și muit sau. Da, magram, magram, gonier knile, ba imit gan schode, ba quiz gan. Rogonier knile, ba se uliat cuas huari, gmerti. Declesis Daniș nu le barom, Adamianis, Isero Adamianis, tau și spali neba, arșe i lahos. Cuas tanhmoba, gmerto șentan mine, da, amit ibednieros. Ibednieros, imbednierebit, rabednierebit, asta a fost gmertit schoros. Asta e arsi, eclesii, asta e sari strategiul mizani. Magram, are tacticul miznevit. Pirveli, asta e sari tacticul miznevit, pirveli nacil. Asta e eclesii, raudenobrivis da. Ai magalte, sahme moțicultași, asta e sitrebia. Ne oretau și upali șezinebda, schaunebulta, nu ca dar ce nilta, driti dret eclesia sa. Anu, izdeba da, izdeba, raudenoba. Ea, ce în realitate băstu ce avem dat? Mașin de crat să cartolo, câtă tău își pălise așa mțipo. U profesor de tot adre da îți coas, tot cum ați anis le bida. Da îți coas eclesiis, rizco brivis da. Ise u profes adre da îți co patriarchis, ce ni patriarchis patriarco bidan da îți co, tot cum ați anis le fi zalian gazlier da, da ce ni să cartolo stamul ki de blobis mere ki de u profes gazlier. Tumca, me me ce ne ba, ne tău ce te vode. Magram ăsta-i gansta macro, ehal clau comarari șemțirebis tendenția. Șemțirebis tendenția ceni rizcobrivis dis temp zgulisco. Anis tempi agarari, am pirichit cu armții arviți. Hol șemțhuași ăsta-i șehedulă și eleba arsebobdes. Anu e zerti, tacticul is piruali ăsta-i mizani eclesisa, zdada meore. Ai meores, eclesis haris hobrivi, anu sulieris da. Tu, პირველი ნაწილი ამ ტაქტიკური მიზნისა, რაოდენობრივის და სახეზე იყო და ამან შემცირება დაიწყო. ამის მიზეზი არის აი ეს მეორე პუნქტის ეკლესიის ხარისხობრივი ან სულიერი ხარისხობრივის და სულიერის დაში შეფერხება. ვისი ბრალია ეს? თუ ეკლესია სულიერად და ხარისხობრივად ვერ იზრდება, აი ხალხი მოვიდა უცებ. მოვიდა. არამდენად ჩვენ დაძახებას, არამედ მადლმა მოიყვანა. Tavi suplebi scurul ma moi cu movida. Da tu, agar modis, da tu vinsa modis, isit nele la ipertheba, visi bralia. Vicui rept mamagla, ne vicui rept. Čoveni, mahvodele bis bralia. Čoven, zalenakšira, ti mis magiro atro. Mosus, sačmeli miuce, modis rato, šia, gmerti šia. Hetarekmen šieri, šieri dam scurvali, si mahlisatis. Gmerti șia, modis, ertel armisem sačmez, orgel armisem, sacovaras čaudeb, kevas čaudeb, atruileb, ta mere cava. Da tu kidi ar cava, da tu kidi arian, madloba gmerc. Ftis madli, inahav, zgriseul šuileb, stavisas. Šeni gve, gudelo, šen zgverdi savli, inahav, ru armitis. Dar vai ce în sasul europiei, să se ce-mi trăuiește. Asta e roia, zalea mișulovania, ce mi s-a zrit, da, eclesiis, mizan, da, nici nu leba, anu, misi, ai tacticuri națiilor, haris hobruva, da, sulierat, una ahorzin de seclesia, amis, tana mușak, ne gmer, tis tana mușak, ne am sac, mașii ce nevar, sasul europiei, bida, estu argamodis, ari ce ni brali. E ca zalea, tu li, să ti tema, da, uite, da, uite, sposte. A? Ехла, ერთი წამით.
ახლა ეს რო ეს თემა რო დავიწყო. როგორ გავწყვიტო ახლა ეს? Მე ვფიქრობ რომ ახლა ეს რთული თემა უნდა დავიწყო და მე შევწყვიტავ, იმიტომ რომ ეს თემა ეხება ეკლესიის ორ მხარეს, ორ ასპექტს. ეს არის ქრისტოლოგიური და პნევმატოლოგიური. ანუ მე ესე შემიშვი სახი დავიწყებ და შემდეგზე გავაგზელებ. ანუ ჩვენ ძალიან ხშირად ეკლესიაში, ეკლესიურ ცხოვრებას ვეწევით რა. ჩვენი დამოკიდებულება აქცენტირებულია მაცხოვარზე. სწორია, სწორია, აბა როგორ შეიძლება სწორი არ იყოს. მაგრამ როცა აქცენტირება ხდება მაცხოვარზე და იგივე თანაბარი აქცენტი არ კეთება სულიწმინდაზე, ესეც ლათინური გავლენა, რო იცოდეთ. ჩვენში ძალიან ბევრია კათოლიკური გავლენა. ჩვენ არ ვიცნობთ მართლმადიდებლობის საოცარ სიღრმეს. ჩვენი დამოკიდებულება ცხონების საკითხში, ჩვენი დამოკიდებულება მრავალ საკითხში, მათ შორის საიდუმლოების აღსრულება იქნება თუ საღვთისმეტყველო საკითხები და აი ამაშიც ეკლესიის ორი ასპექტი, ორი მხარე, რომ აი რასაც შევეხე, ხო, ქრისტოლოგიური თუ პნევმატოლოგია, ანუ სულიწმინდაზე გულისხმება, აქცენტი როკეთება მაცხოვარზე და თანაბარი აქცენტი არ კეთება სულიწმინდაზე, ესეც არასწორია. და ჩვენ გვავიწყდება ერთი რამ, რომ მაცხოვარში გაერთიანებული ვართ, მაგრამ ეს ობიექტურად მომხდარი რეალობაა. და თითოეული ჩვენთაგანი, რომ პოტენცია რაც არის, რომ მაცხოვარში გაერთიანებულად, ის პოტენცია, რომ ჩვენთვის რეალობად იქცეს, აქ სულიწმინდა ღმერთის მოქმედება ჩვენში და სულიწმინდა ღმერთთან ერთობა, აუცილებლად, აი გახსოვთ უფლის სიტყვები. ვერავინ იტყვის უფალი იესო თუ არა სულიწმინდის მიერ. შენ როცა უფალს მიმართავ, გესმით რა საოცრება? 2000 წლის წინ ცხოვრობს გალილეაში ხუროს შვილი და მერე თავადაც ხურო. იესო ნაზარეველი, გალილეველი. შენ დღეს 21 საუკუნის მოქალაქე ამბობ, რომ ის არის ღმერთი, რომელმაც მთელი სამყარო შექმნა. როგორ ფიქრობთ ეს რა? ტვინში მოვიდა ეგეთი აზრი? როგორ შეიძლება ადამიანს ტვინში ეგეთი აზრი მოუგდეს? და მთელი ქრისტიანობის ისტორია სწორედ ამ იდეასთან ბრძოლა არ არის? და შენ თუ გაგ, როგორ აგა? რათა გაგ, რა ხორზე ჭკვიანი ხარ? როგორ ახარ ხორზე ჭკვიანი? რამდენი ადამიანი ყო, მათ შორის რელიგიური მოღვაწეც, ფილოსოფოსიც, ამას ზოგ შეიძლება უნდა დაკიდებას, რომ ვერ იღებ და როგორო კაცო იცახა და შენ როგორ აგავს? მამის ნებით, როგორც ქრისტე გვასწავლის და სულიწმინდის უშუალო ურთიერთობით შეზედა. ამიტომ ჩვენი პიროვნული ურთიერთობა სულიწმინდა ღმერთთან, როგორც პიროვნებასთან, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ეკლესიური ცხოვრებისათვის. და ამიტომ არ არის შემთხვევითი, როდესაც გავაგზელე ეს თემა, დავფურე. ამით დავასრულებ. მე ამას შემდეგზე გავაგზელებ. სერაფე მესაროველი რო ამბობს, გახსოვთ? რა არისო ქრისტიანის ამ ქვეყნიური ცხოვრების მიზანი? მოიხვეჭოს მადლი სულისა წმინდის.